მოიცხა, მეგონია სამთავრობო ცვლილებებზე ბევრი რამ ითქვა უკვე და იგივე თქვა რესპუბლიკური პარტიის პოზიცია ცნობილია თუნდაც იმით, რომ ორი წევრი რესპუბლიკური პარტიისა, ჩვენი ფრაქციის ორი ძალიან აქტიური და ცნობილი წევრი, თინა ხიდაშვილი და გიგლა გულაშვილი გახდნენ მინისტრები, მათ შორის ძალიან მათ ჩაიბარეს ორი ძალიან საპასუხისმგებლო პოსტი, ჩემი აზრით, თავდაცვის მინისტრის თავისთავად, გარემოს დაცვის სამინისტრო, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პოსტია. ბუნებრივია, ეს არის ჩვენი მხრიდან დიდი პასუხისმგებლობა, იგივე რესპუბლიკური პარტიის მხრიდანაც დიდი პასუხისმგებლობის აღება უკვე თავის თავზე. ახლა აქ ამჯერად ჩვენ პრაქტიკულად წარმოდგენილი ვართ სამი მინისტრით, უკვე როგორც პოლიტიკური პარტია ხელისუფლებაში. ვფიქრობთ, რომ ეს არის კოალიციურობისკენ გადადგმული ნაბიჯი, ანუ ასე თუ ისე აქამდე აღმასრულებელი ხელისუფლება მაინც იყო ესეთი ტექნიკური ხელისუფლება, უფრო ვიდრე პარტიული და პოლიტიკური. და ვფიქრობ, ეს სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ კოალიციურობა ხელისუფლებაში გულისხმობს მთავრობაშიც კოალიციურობის პრინციპს და სხვადასხვა პოლიტიკური ძალების რაღაც საერთო შეთანხმების საფუძველზე ერთობას. ეს არის. შემდგომში როგორ წარიმართება შემდეგ არჩევნების მერე, სხვა საქმეა, მაგრამ თავისთავად ეს სწორი პროცესია და ასე ვთქვათ, შესაბამება ესე და ევროპული ინტეგრაციის ქვე ჩვენ გზას, იმიტომ რომ პოლიტიკური კოალიციები, ეს ხდება დემოკრატიულ სახელმწიფოში, ავტორიტარულ და დიქტატორულ რეჟიმებში რეალურად არანაირი კოალიციები არ ხდება, არის ყველგან ერთპარტიული მართველობა, ან ზოგჯერ უბრალოდ ერთი ადამიანის და მისი სანათეზაოსი. და როცა არის რამ სხვადასხვა პარტიების ერთიანობა და რეალურად არსებული პარტიების, ეს უკვე დემოკრატიულობისკენ და ასე ვთქვათ ცივილიზებულობისკენ გადადგმული ნაბიჯია თუნდაც. ძალიან ოპტიმისტურად ვაფასებ თინა ხიდაშვილის შესაძლებლობებს და დარწმუნებული ვარ თქვენს დარწმუნდებით ამაში. საერთოდ თავდაცვის მინისტრობაც საქართველოში ეს არის სამოქალაქო პოსტი, პოლიტიკური თანამდებობა და არა, იქ არ არის აუცილებელი იყოს საუცილებლად სამხედრო ადამიანი ხარ. ბუნებრივია, რაღაც წარმოდგენა უსაფრთხოებაზე, საერთაშორისო ურთიერთობებზე, უსაფრთხოების სისტემაზე მას უნდა კონდეს, მაგრამ დანარჩენი უკვე დამოკიდებულია თვითონ ის, როგორ საერთოდ უშუალოდ სამხედრო ფუნქციები ჩვენთან აქვს, გენერალურ შტაბს, ანუ გაერთიანებული შტაბების კომიტეტს. ანუ ეს დონი კაპანაძია, ამის ხელმძღვანელი, ის არის სამხედრო უფროსი, ასე ვთქვათ. სამოქალაქო პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ფიქრობ თინა ხიდაშვილი გამომდინარე მისი პოლიტიკური გამოცდილებიდან, არა იმიტომ რომ ის არის თქვა ჩემი თანაპარტიელი და მეგობარი, გამომდინარე მისი პოლიტიკური გამოცდილებიდან, საერთაშორისო ურთიერთობების გამოცდილებიდან, ის რომ ის არის თქვა ევროპის ლიბერალური პარტიების რაღაც ინტერნაციონალში თანამდებობაც უკავია, თქვა წარმოადგენს დიდი ხანი, აქვს ძალიან კარგი კავშირები და მას შეუძლია ძალიან კარგად გასწიოს ეს მის საპატიო მისიაში. ძალიან მნიშვნელოვანი პოსტია, ბუნებრივია, ძალიან ბევრ ასპექტებს მოიცავს, მაგრამ ჩვენ ყველანი ერთად გავხდებით მოწმე, როგორ გაუწყობა და დარწმუნებული ვარ, ყველანი სათანადოდ შევაფასებთ ამას. ამჟამად რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, სხვა ცვლილებები არ ხდება. პარლამენტში დობის გამოცხადება მოხდება ამ კაბინეტის მიმართ. ვფიქრობ, ეს დობას მიიღებს კაბინეტი. სამომავლოდ ბუნებრივია, ახლა შემოდგომის შემდეგ, ახლა თუ სიტუაცია მოიტანო, შეიძლება ასეთ საჭიროება დადგეს. დღეს ამაზე ფიქრი არ არის, ამაზე ლაპარაკი. და ეს რო ყოფილიყო, ბარემ ახლა მოხდებოდა, ხო? ბუნებრივია, მაგრამ რახან არ მოხდეს, ეგ არ არის ასეთი გადაწყვეტილება მიღებული. არ გამოურიცხავ ასეთ რაღაცას სამომავლოდ, გააჩნია როგორ გაართვის ეს გუნდი იმ რთულ სიტუაციას, რაც შეიქმნა თქვა იგივე ლარისკურსთან დაკავშირებით და საფინანსო პრობლემებთან დაკავშირებით. დამოკიდებული ეგვე ბიუჯეტის შესრულება როგორ მოხდება შემდგომი და ყველაფერ ამაზე, დამოკიდებული ეკონომიკის გუნდის შემდგომი, ანუ თქვა კონკრეტული ფიგურის, ასე ვთქვა, ბედი. ამიტომ პერსონები არ არის მთავარი ამ შემთხვევაში, მთავარია საქმის გაკეთება, მთავარია შედეგი. შედეგის მიხედვით უნდა იქნას შეფასებული პერსონა, თუ ვერ ართმევს თავს იმ მოვალეობას, რაც მას საკისრია, ბუნებრივია უნდა გამოიცვალოს, არაფერი ამაში ტრაგედია არ არის, ეს ასე ხდება ყველა ქვეყანაში. ასე რომ ამის გამოიწვა შეიძლება, თუმცა არც ის შეიძლება დარწმუნებით იმის თქვა, რომ გინდა თუ არა ასე მოხდება. ეს იქნება დამოკიდებული იმაზე, როგორ გავართვეთ თავს იმ პრობლემს, რაც არის ქვეყნის ეკონომიკის წინაშე. ამობენ, რომ შემოდგომიდან გაიზრდება ტარიფები, ბურსმა, ფოდენის, ელექტრონიკის, გაზის.
ასევე ბენზინზეც მოიმართა. თქვენ როგორ ფიქრობთ ეკონომიკური ფონის უმართ დამძინდება, ანუ როგორ წარიმართება პროცესი? არ ვიცი, ტარიფების თაობაზე მე ვერ მოგახსენებ, ენერგეტიკის მინისტრმა ეს უბრალოდ არ თქვა, მანაც ასე თქვა და ეს არ არის ცნობილი ჯერ კიდევ. შესაძლოა ეს მოხდეს, შესაძლოა არ მოხდეს, არ ვიცი. ვერ გეტყვით. თავისთავად ფასების გაძვირება, რა თქმა უნდა, არ არის მოსახლეობისთვის სასიამოვნო ამბავი, თუმცა ასეთი შეიძლება ითქვას, რომ აი ეს რომ ლარის კურსი ასე დაეცდა, ამის პარალელურად ფასები არ არის ისე გაზრდილი, როგორც თქვა შეიძლება ყოფილიყო თითქოს. ამიტომ არ გამოვიწყო, რომ მოხდეს რაღაცა, მაგრამ რთული სათქმელია, ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული ძალიან ეს. ამის გამოცნობა, რომ ვინმე შეეძლოს ოფლიოში თქვა ვალიუტის კურსი როგორი იქნება წინასწარ, ფასები როგორი იქნება, გარწმუნებით ის იქნებოდა სუპერ მილიარდერი. იმიტომ რომ ეს ისეთი რამე, ეს რომ ეს თუ იცი წინასწარ, ჩათვალეთ, რომ ცხოვრება გარანტირებული გაქვს. ამიტომ რაღაც იმდენი ფაქტორია, იმდენი რაღაც კომპლექსური მომენტებია, რომ ძალიან რთულია ამის წინასწარ განგარიში. აი შეიძლება დღეს ერთი სურათი კვეთებოდეს და მოხდეს რაღაცები თქვა თვეში, თან ორ თვეში ისეთი, რომ შეიცვალოს სიტუაცია. ამიტომ ვერ ვიტყვი. ით უმეტეს მე არავარ ასე ვთქვა, ასეთი ძალიან ისეთი ექსპერტი ამ თემის. მთავრობამ ბუნებრივია ყველაფერი უნდა გააკეთოს, რაც მის შესაძლებლობებშია. რომ ასეთი ახლა ყველაზე მარტივი ასე თუ ფასების ეს არის უფრო მეტად მაინც მარეგულირებელი კომისიების პრეროგატივა ჩვენს მაშინ და არა სამინისტროს უშუალო და არა სახელმწიფოზე დანარჩენ სახელმწიფოს რაც შეეხება მას ბევრი რამ შეუძლია წადია და მის ხელთ არსებული ბერკეტები უნდა გამოიყენოს. სხვა არ გინდათ მაინც არ ვიცი ხა ნახავთ აგერ იქნება და რას მივიღებ და რას არ მივიღებ იქ გამოჩდება თქვა წადია ჩვენ საერთოდ როგორ არის ეს ხელისუფლების პოლიტიკა და მთავრობის პოლიტიკა ძალიან ხშირად ბესმის ხოლმე გამიგია ასეთი რაღაცები მართალი გითხრა თუ იცი რა ამას მაინც არ აგედებენ და მაგალითად აი ზოგჯერ არის ხოლმე ნატოს შესვლაზე როცა ალაპარაკი რომ აი მაინც არ გვიღებენ და რა გვინდა რომ ვიტყოდ ხა მაინც არ გვიღებენ და მაინც არ გვაძლევენ ეს არ არის არგუმენტი საერთოდ ეს როდის ჩვენ რომ გვინდა ევროპაში ევროპის ინტეგრაცია, ჩვენ რომ გვინდა თქვა ნატოში შესვლა და ევროკავშირში შესვლა, ეს არის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების, ჩვენი ქვეყნის განვითარების, ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ეს არის ღირებულებითი ორიენტირი, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ ეს იქ იმიტომ გვინდა და აი ამ გაერთიანებებში ყოფნა იმიტომ გვინდა, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს კარგად და ჩვენ ვიყოთ კარგად, ძალიან მარტივად რო თქვა. ამიტომ ეს ჩვენი მიზანია, ჩვენ ამას მუდმივად უნდა ვცდილობდეთ. მუდმივად უნდა ვცდილობდეთ, შევეცადოთ, რაც შეიძლება მეტი მოვიპოვოთ ამ ხრიდან. იმის და მიუხედავად იქ რა როგორ გიყურებ. ეხლა ჩვენს დღეს ასე გიყურებენ, ხვალ შეიძლება სხვანაირად შევოქმედონ. დღეს შეიძლება არ გიყურებენ, ხვალ შეიძლება მიიღო. ფანტასტიკად ჩანდა, საერთოდ. აი მე გარწმუნებთ დაახლოებით ასე მე კარგად მახსოვს ეროვნული მოძრაობის პერიოდიც, 90-იანი წლების დასაწყის, მაგალითად 80-იანი წლების ბოლო. ფანტასტიკად ჩანდა საერთოდ ნატოსთან ურთიერთობაც კი. აი უბრალოდ ურთიერთობა და რაღაც იქ ბრიუსელში ჩასვლა და მე მახსოვს უკვე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციიდან და პირველად რო ჩავედი აი ხნის წინ იყო ეს ამბავი, მაგრამ რაღაც იყო ჩვენ და ჟურნალისტების და არასამთავრობო ისო დელეგაცია ასე ვთქვათ ნატოში და როდესაც მაშინ ჩავედი მეგონა რომ რაღაცა ესე იგი სასწაული მოხდა, იმიტომ რომ ნუ ესეთი რაღაც იყო სულიად წარმოუდგენელი თავის დროს. მაგრამ მერე გახდა ეს ჩვეულებრივი ამბავი და უკვე რეალურად იმაზე ელაპარაკი მივიღებ თუ არა იქ გაზრიანების სამოქმედო გეგმას ეგ ეწოდებულ მაპს. იგივეა ევროკავშირზე, ევროკავშირში შესვლაზე უცნებაც კი არ შეიძლებოდა კი არა საერთოდ ასეთ ასოცირების ხელშეკრულებაზეც კი რაღაც პერიოდში. ნელ-ნელ ეს ყველაფერი ხდება რეალობა. ჩვენი მიზანია რა თქმა უნდა ეს მოხდეს რაც შეიძლება სწრაფად. ეს ბევრ დიწილად ჩვენზეც არის დამოკიდებული. რიგი სამიც არ შეეხება, დარწმუნებული ვარ საქართველოს იქ იქნება კარგი შედეგი. კონკრეტულად იქნება წინ გადადგმული ნაბიჯები, მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებში, რამდენად ახლა რადიკალური იქნება ეს გადაწყვეტილება. ამას ყველანი დავინახოთ. ჩვენი სურვილია, რომ რა თქმა უნდა იყოს თავისუფლება, ჩვენ შეგვეძლოს ყველას თავისუფლად შეერული ამ გადაწყვეტილებაში.